მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროსარხი სტუმრებო, ტაროსარხი გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროსარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ჩვეულებრივი კარტი, რომელსაც აქვს ორი მნიშვნელობა, ერთი თავისი საკუთარი და მეორე ტაროსიც. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია და ვსაუბრობთ რაზე? თქვენი პარტნიორის გრძნობების გულწრფელობას როგორ ხედავს კარტი? Ქენი პარტნიორის გრძნობების გულწრფელობას. Ნახოთ, გეუბნებათ, მიყვარხარო. Ნახოთ, ერთი შევეკითხოთ ტაროს. Მართლა უყვარხართ მისი გულწრფელობა, ნახოთ. Ამ ნახოთ. Პირველ რიგში მოდით შევეკითხოთ თქვენ ორნი ერთად, როგორ ხედავთ თქვენ ორს. Თქვენ ორნი ერთად. Აქ არის 10-იანის კვერთხები, დიდი აქტივობა. Დიდი გრძნობების გაცვლა გამოცვლა. Თქვენ იმედი გაქვთ ამ პიროვნების. იმედი გაქვთ ამ პიროვნების, რომ თქვენს გვერდით იქნება. იცით რა არის, თითქოს დღევანდელი დღით ცხოვრობთ. მომავალზე არ ფიქრობთ. იმდენად კარგად გრძნობთ თავს ამ პიროვნებასთან ერთად. ნახოთ, აბა ერთი შევეკითხოთ რა ხდება მერე. 7-იანის თასები გამოჩნდა. Ცოტა იყოს ოცნებაშიც დაფრინავთ, რაღაც არარეალურ ოცნებაში. რატომ აჩვენებს კარტი ასეთ რამეებს? Მოდით ახლა შევეკითხოთ აი ამ პიროვნებაზე, აი ამაზე, ვისი იმედიც გაქვთ? აი ნახეთ, აი ამის იმედი გაქვთ. ნახოთ, ერთი ამაზე ჩავეკითხოთ ჩვენ. რაგაცია, ვინ არის? მისი გრძნობები, მისი გულწრფელობა თქვენს მიმართ. 9-იანის მონეტები ჩანს. Ამ პიროვნებისთვის პრიორიტეტული არის მატერიალური კეთილდღეობა, ფული, მონეტები, ბიზნესი, კარიერა. Მოდით ახლა შევეკითხოთ, რამდენად კარგად მისდის საქმე ამ თავის საქმიანობაში. აბა ნახოთ, 6-იანის კვერთხები ამოვიდა. კი ბატონო. კი ბატონო, საკმაოდ კარგად. საღამოს გზაზე კიდევ შეხვედრაც აქვს თავის საქმიანობასთან დაკავშირებით და აქ ამოვიდა კიდევ 5-იანის კვერთხები. Ეს ადამიანი მინდა გითხრათ, რომ კეთილსინდისიერი არ არის თავის საქმიანობაში. Მას შეუძლია, რომ ვიღაცას გაუფუჭოს საქმე, ოღონდაც თვითონ იყოს კარგად. რაღაც ეს ახასიათებს. Ანუ მიტაცება, გესმით? მიტაცება, ენერგიების მიტაცება. Კარგით. Აბა ნახოთ, ახლა გავარკვიოთ ეს პიროვნება. Როგორი ენერგიით შემოვიდა თქვენს ცხოვრებაში? აბა ნახოთ, დავტოვოთ ეს პიროვნება მარტო აქ. აი ეს. დავტოვოთ აი ესე და ახლა ვეკითხები კარტს მე. ვეკითხები კარტს ამ პიროვნებაზე ახლა. სახელიც არ ვიცი. ზოგადად ვსაუბრობ, საჯარო გაშლა მიმდინარეობს. დედაქ დამაინ. დამჭირდება აი ეს სალვადორ დალის ტარო, ეს უმჯობესია. ოხ, ეს ძალიან მაგარი ტაროა, ძალიან. ნახოთ, როგორ დაახასიათებს აი ამ პიროვნებას სალვადორ დალის ტარო. ახლა ვიღაცის ინფორმაცია მოდის ჩემკენ. ვიღაცის ინფორმაცია, ვიღაცების მსგავსი ინფორმაცია, მსგავსი ისტორია, ვისაც აქვს. აბა ნახოთ, როგორ დაახასიათებს აი ამ პიროვნებას, როგორ დაახასიათებს. ნახოთ, სალვადორ დალის ტარო. როგორ დაახასიათებს? აქ ჩანს 10-იანის კვერთხები. 10-იანის კვერთხები, ადამიანი, რომელიც წინ დაუხედავია და თავის ხორციელ სურვილებს ძალიან დიდ ყურადღებას აქცევს. გარდა ამისა, ეს ურთიერთობა არის მარტო ინტიმი. ყოველ შემთხვევაში უფრო მეტად, ვიდრე მისი სიყვარული. რატომ? ეს იმიტომ კი არა, რომ მას არ შეუძლია თქვენი შეყვარება, არამედ მას რაღაც ბორკილები ადევს. ბორკილები, რომელიც ხასიათს უბუჭებს ამ ადამიანს. ეს შეიძლება იყოს ყოფილი მეუღლე, ან და მეუღლე. რაღაცა პასუხისმგებლობა ძველ ოჯახს, ან საერთოდ ოჯახზე თუ ყავს მას. ვიღაცის წინაშე აქვს მას პასუხისმგებლობა აღებული. თქვენთან ურთიერთობა, როგორც ასეთი, მისთვის ძალიან მისაღებია, მაგრამ შორს ვერ გაფრინდებით მასთან ერთად, ვინაიდან ნახეთ, აქ პეპელა,
Salvador Dalim, survilebi, gamosaha, eplebit. Am gazi survili aris, magram, șors caprena, ara, aci uzlia. Ctebiac dac ecili. Kventan ertat, borgilebi, ac stade buli, am pirovnebas, borgilebi. Ogesmit, ragața probleme via, ragața barieria, rasați ver, vera, vera, verga dalahas, verga da abigeps. Odim nahotaba, misi, gznobebidam, isa, misi interesi. Kvens mi mart, misi interesi, kvens mi mart, es princip și cu gamui hatake devat. Misi interesi. Tavis tavs eubneba rom, arșeileba, amurtietobis, ga seriozuleba, rom uariundat quas. Ertfel da samu damut. Imitorez adamiani tzvalops. Vnachot tkveni, ramdinat datmop tkvenam adamians, hutianis monet ebi chans. Hutianis monet ebi. Tkveni dardi chans, tkveni pikri chans, rugurusholo damurti irtobas. Titkos gasagebits gakt, rom muargot ampirovnebas da, tkveni shkuaze chans, amoiqonot, magram ra. Rasușelis es. Es arapet sarușelis. Es ikneban kholot droebiti urtietobis gagrzeleba droebit. Atianis monetebi. Atianis monetebi ai soret es is situația razedats gesaobrebodit. Es aris ertat qopna da tan damzimebuli qopna. Damzimebuli emotsiebi. Atianis monetebi. Adamieni ro tan bednirat gznobs da tavs da tan paralelurat ragatsa upuchdeba ragatsa sakme ai iseti situatsia tak shemdeg ra shekitva davsvat ekhla ak modit vnakhot situatsiis motrialeba aba vnakhot satkvenot satkvenot situatsiis motrialeba ikneb gaeșvas im ragatsa problemas da tkventan dadges vnakhot perspektiva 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 khutianis kvertxebi chans ak aris situatsiebi rotsa gam urtiet gamomrichavi ertmaintis arazlevs sashualebas adam adamians rom gadadgas tamamat nabijebi ecina aghdegeba mis survilebs am adamians unda erti magram tsava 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 da sheechexeba aiam problemas ogesmit ai khutianis kvertxebi energia zartmeps amaze fikri tu rogor gadalakhos es situatsia. Nakhot erti ra energetikit shemovida es adamiani tken tskhorebashi, ra energiebit. Tskhrianis kvertkhebi, ai zustat esi situatsia, romelzedats gesaubret adamiani, romelsats unda shemosvla situatsiashi, magram tavis adgeba ar unda. Imitoro ragatsebi aprkoleps ragatsebi ushlis khels, ai es aris zustat is situatsia, razedats gesaubrebodit. Vnakhot aba is situatsia, is problema, is barieri, rogor chans taros mier. Is barieri, romelits ushlis khels, am pirovnebas, rom tkventan iqos bednierat da sul, rogor chans taros mier, rogor khedavs taro, vnakhot. Rogor khedavs taro. Ხედოთ აბა ერთი. აჰა. ამ პიროვნების უკან გამოჩნდა, ზურგს უკან გამოჩნდა აი ეს ქალბატონი. ეს არის თასების დედოფალი. უკვე გამოიკვეთა მის ცხოვრებაში აი ეს ქალბატონი. ეს არის ყოფილი ცოლი ან მეუღლე, ეხლა ვინც არის მის გვერდით. Ეს ადამიანი, ეს ქალბატონი არის სევდაში. Ფოთაშორის განიცდის თავისი ქმრის აი ასეთ საქციელს. Მას არ უნდა ოჯახის დანგრევა და ფიქრობს როგორ უშველოს ამ ყველაფერს. თქვენ ხო თქვენებურად ფიქრობთ რომ შეინარჩუნოთ ეს პიროვნება, ის კი ფიქრობს როგორ შეინარჩუნოს ოჯახი. აი ესეთ მდგომარეობაშია ეს ქალბატონი. Და ნახოთ აბა ამ ადამიანის გრძნობები ამ ქალბატონის მიმართ. Am adamianis, am calbatonis, gznobebi, am adamianis. Es calbatoni ცოტა არ იყოს, არის ნაწყენი, am თავის მეუღლეზე ძალიან ნაწყენი, ძალიან პრინციპულად დგას. Და მიუხედავად მცდელობისა, აი ამ პიროვნების, რომ აღადგინოს ურთიერთობა თავის ყოფილთან, არაფერი აღარ გამოსდის. Ნახეთ, როგორ დგას ეს ქალი.
ჯიუტად, იქით იყურება, სადღაც და საერთოდ იგნორს უკეთებს აი ამის ამის სურვილს. Am etapze ese chans. Odit nahod erti shevekitkhot perspektiva am katsis dabrunebis tavis ojakhshi. Am shemtkhovashi kho tkvens daixsnebodit advilat kho esia, rom getsodinebat ro es ise ubrundeba tavis ojakhs tkvens daixsnebit. Ra tkma unda, rom nahod am katsis dabruneba tavis ojakhshi. Am კაცის დაბრუნება თავის ოჯახში ძალიან გაჯიუტებული და ძალიან ნეგატიურად დგას თავის ოჯახთან, ოჯახის მიმართ. Როგორც აი პატარა ბიჭი რაღაც ისე ცელქობს, ისე ანცობს. Და მისის უცხოა ეს რაღაცა მიტევება, დათმობა, გატარება, რაღაცა ცოტა უფრო მეტი პოზიტივით შეხედვა სიტუაციის მიმართ. Რაღაც აი მოკლებულია, იცით ამ სიბრძნეებს მოკლებულია. Upro metat agresia chans. Daba vnahot tkventvis rogoria da saertot tsqalkvesha dinebebi ma interesebs. Ampironebis pharuli gznobebi tkvens mimart. Ampironebis pharuli gznobebi tkvens mimart rogor chans. Ramdenat gultsphelia es adamiani. Namdvilat uqarkhart. Akamovida eseti mekhute arkani, tavari arkani. Și batonul uarhat. Magram nahit roguri ragața chans. Iseves magram. Isit aromari cu sagargi kneboda. Nahit aiesgatsi chans. Aiesit grznobebis morevši. Nahit bogalši atitkmis gamum tudeuli. Svavs eceva. Sigare chilba musac evzeda caris. Verahts evstavs uarhat. Magram roguria nahit. Rahat sibneleši aicit. Sibneleši a misi grznobebi. Verahts evstavs. Ეს ადამიანი არის ეხლა უფრო მოსაწევზე, სასმელზე. Წვალობს ეს ადამიანი. Ვერ გადაუწყვეტია როგორ მოიქცეს. Სხვათაშორის ღვთისშეწევნაც არის. Ღმერთი დაეხმარება ამ ადამიანს, რომ დამშვიდდეს, დაწყნარდეს, მოეგოს გონს. Და როცა დამშვიდდება, დაწყნარდება და მოეგება გონს, მაშინ გამოჩნდება გზაც მისი ბედნიერებისთვის. Აუცილებლად გამოჩნდება გზა და შვება მისი სულისთვის. Ვნახოთ თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა საერთოდ, აბა ზოგადად, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა რაღაცა პერიოდი გაგრძელდება. რაღაცა პერიოდი გაგრძელდება და საბოლოოდ მაინც ისევ სევდაში ჩანს ეს მამაკაცი, რომელსაც Arapri șețul ar șeuțli, arapri șețul ar șeuțli, n-a hedu can ponze, hedaut, ucan ponze, n-a ce neptehla, se dare si spalmi stari. Ai, n-a hedu can ponze, rogor chans, mama cația, este tis dit sevdașia, dit sevdași, romas, hel sușlis, ragața probleme, ragața bariere, didi. Borkilebi ასე ვთქვათ, რომელიც ადევს მას. Მასთან ურთიერთობა თქვენთვის და მისთვისაც არის ბედნიერების მომტანი, მაგრამ რა ვუყოთ ცხოვრებას, რომელმაც დაადო მას ბორკილები. Თუმცა შეიძლება ამ ბორკილების დამსხვრევა, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ მამაკაცებს უჭირთ. Მამაკაცებს უჭირთ ბორკილების დამსხვრევა. Მე მხედველობაში მაქვს ოჯახი. Ერთხელ რომ შექმნიან ოჯახს, ამ ოჯახის მოშლა მათ უჭირთ. Რა თქმა უნდა, ეს ძალიან კარგი თვისება, იმიტომ რომ ამაგი აქვთ მათ ამ ოჯახზე, ენერგია აქვთ გაღებული, ქცოლი, შვილები, მთელი ამბავი, ხო? Და ძალიანაც კარგი, უნდა უჭირდეთ ოჯახის, ასე ვთქვათ, დათმობა. Ეს ძალიან ბუნებრივიცა და მივესალმები ასეთ მამაკაცებს. Მოკლედ ასეთი სიტუაცია. Მე თქვენს მხარესაც ვარ, მაგრამ ოჯახის დანგრევა მაინც არ შეიძლება, მიუღებელია ჩემთვის. Ასე რომ შემოკარგებო, ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. Ამდენად გულწრფელია მისი გრძნობა თქვენს მიმართ, რას ფიქრობს, რას გრძნობს, რას აპირებს მომავალში და ასე და ასე შემდეგ. თქვენთვის გაიშალა ჩვეულებრივი პოკერის კარტი და სალვადორ დალის ტარო.
გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემო და ლაიქეთ, თითოეული თქვენი ლაიქი უნიშნულოვანესია თქვენთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის. Მადლობა ყველას, ვინც მომყევით, ვინც მისმინეთ, ვინც მიყურეთ, ვინც მომყვებით აქამდე, უკვე მეორე წელია უკვე მომყვებით და მიყურებთ, ხართ ჩემს არხზე, ჩვენს საერთო არხზე. Ვინც იწერს ტაროს არხს, აი ეხლა ამ წუთას და ვისაც გაქვთ გამოწერილი, აგრეთვე მათ მადლობა, ვინც ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული და ჯერ ვერ გადაგიწყვეტიათ გამოიწეროთ თუ არა ჩემი არხი. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გარშის სურათათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო პერსონალურად. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.